წარმოდგენილი ვიყავით 9 კომპანიაზე მეტი 37 დასახელების ვინოთი და 13-მა კომპანიამ აიღო ბრინჯაოს მედალი და ერთმა კომპანიამ აიღო ვერცხლი, ერთმა ღვინომ, ორმა ჩვენმა ნაწარმა სპირტიმ. ოქრო აიღო ჭაჭა, ჩვენმა ჭაჭამ. აგერ არის ოქრო ჩვენმა ჭაჭამ. ეს თელიანის არის? არა, ეს თელიანის არ არის. ეს ვისი? აი ეს პოლსერი, ეს არის ეს რომელი? შატო მუხრანი. შატო მუხრანმა აიღო. სპირტიანმა სასმელებმაც აიღო. ბრინჯაო რომელი? ბრინჯაო არის ყველა, რომელიც აქ არის განთავსებული, ყველა აიღო. 13-მა აიღო ბრინჯაოს მედალი. ეს ნახევარზე უნდა იყოს გამოცხადება, ხო Skype-ზე მომეც ბოჭორიშვილი, კეთი ბოჭორიშვილი. კეთი იყო. კეთი როგორ არის ჩვენი საქმე? დამეკიდებით ეროვნულ პრეზიდენტს და მოგესალმებით ყველას. აი თუ რაღაც 2-5 წინა ნაცარა დაახლოებით ერთხელ მიმდინარეობს დაჯილდოების ცერემონია, სადაც ქართულმა ღვინომ უკვე ვიცით, რომ აიღო ყველაზე მნიშვნელოვანი პრიზი, რომელიც გახლავთ ტროფის პრიზი. და ეს კომპანია გახლავთ მზარაულის მარანი, საფუძვლად გილოცავთ. მინდა აღნიშნო, რომ ამ კონკურსში მონაწილეობა მიიღო ქართულმა ღვინოებმა 50-დან 50 გაგრძელებული გამოცდილი და აქედან ჩვენ გავხდით ორი ოქროს მედალოსანი, ანუ ოქროს მედალი აიღო ერთი შატო მუხრანი ჭაჭამ, ასევე მზარაულის. ეს მაგ ვიდეოს ეგ. ქინძმარაულის რომელია ზუსტად მითხარი? მზარაულის მარანი არის მუგისტაცში დაძლებული საფერავი 2006 წელს 2006 წელს საფერავი აქ კოლექციაში უნდა მქონდეს ეგ აუცილებლად ეს არის ამ სოფლის ღვინოება ეს არის აგერ არის რამდენიმე კილომეტრში ეხა ქინძმარაულში ვიმყოფებით რამდენიმე კილომეტრში ეს ქარხანა ქინძმარაულის მარანი ხო ღვინოს დიახ, დიახ. 8000 დოცლიკებულობდა ესე რას ნიშნავს ეს გრამპრი ეს უფასო რეკლამას მივიღებთ აზიაში უფასო რეკლამას მივიღებთ ერთი წლის განმავლობაში, რადგან ღვინის ექსპერტები, სომელიეები, ყველაზე ცნობილი გაზეთები დაწერენ ამ ღვინის შესახებ. მინდა აღნიშნო, რომ ამ კონკურსში პირველად მიიღო საქართველოს მონაწილეობა და უკვე ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა და მიცვალება ჰქონდა, როგორც ქართული ღვინო აზიის ბაზარში რომ შემოვიდა აი ამ კუთხით და 20 საუკეთესო ღვინო შეირჩა 8000 ბოთლიდან და ამ 20-ში მოხდა ზუსტად ქინძმარაულის მარანის მუგისტაცში დაძლებული საფერავი. ძალიან მაგარი. ხოჩა, კიდევ ერთხელ მაგარი ფრთ. კიდევ ერთხელ აღნიშნე ის ყველა კომპანია, რომელიც ახლა ისწრება აქ თან ამავდროულად მიმდინარეობს გამოფენა, ყველა ამ დაჯილდოებამ კიდევ უფრო დიდი ინტერესი გამოიწვია და ხვალ უკვე საქართველოს წელზე ველოდებით ყველა მყიდველს, ყველა ექსპერტს, რომ მოვა კონკრეტულად და აი ამ გამარჯვების შემდეგ კიდევ უფრო სხვა თვალით შემოხედავენ საქართველოს და მის წარმოებულ ღვინოს. აი გამოიტანო ეს ღვინო, იქ ღვინო ბიქაბაკი, 2006 წლის ხის მარხემო. ამ სოფლის ერთ. ეს დაიპყრობს ახლა ჩინურ ბაზარს. ჰონკონგის ბაზარი არის ყველაზე მთავარი ჩინური ბაზარი გვირის. ყველაზე მეც მოიხმარს ჰონკონგის ბაზარი, ჰონკონგი, ქალაქ ჰონკონგი, ეს არის 37 მილიონ ბოთლამდე არის ბიზნესი, მაგრამ თავარი რაც არის ამავე დროს ჰონკონგი და თავისუფლად შესაძლებელია ჩინეთში რეექსპორტი, რადგანაც ჰონკონგი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ვინც რეექსპორტს აწარმოებს ჩინეთში. ესე იგი, ეს არის წელს რამდენი, წელს რამდენზე გავეთ ვიდო? მადლობა პრეზიდენტო, წელს 15 მილიონს გავწდით უკვე ღვინის გატანას იმ დროს, როდესაც შარშან ჰქონდა მთლიანად გატანილი 12 თვის განმავლობაში 14 850 000 ბოთლი. დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ შარშანდელ რიცხვს ჩვენ უკვე გადავაწდინეთ და კიდევ ორი თვე გვაქვს, ყველაზე მეტი იყიდება ამ ორში. ესე იგი, წელს ჩვენ გავიტანთ, ესე იგი, სადღაც 60 მილიონ დოლარის ღვინოს შემოსავალიაც გვექნება. მე ფიქრობ, თუ კარგის მარკეტინგული კომპანია ჩავატარეთ მომოწეს გეგმა არის 75 მილიონ დოლარის და იმის შემდეგ წელს არის 100 მილიონი. რუსეთის ემბარგოს წინა წელს გაქონდა სადღაც 50 მილიონი და ეს არის 2006 დააკვირდით. ეს არის რუსეთის ემბარგოს წელიწადი. აი ეს არის ის ღვინო, რომელიც მათ დაიწულეს და ეხა სოფლიოს ყველაზე პრესტიჟულ გამოფენაზე იმ წლის ღვინომ აიღო გრან პრი.